Sodna, Shroma, Tavisupleba. Kaha Bendukidze. Diadi Kartvelis, Diadi Sitwebi. Frazebi, da Citadebi. Kaha Bendukidze. Reformebi aris omi, omi araefektuurobastan. Ყველაფერი, რასაც ირგვლივ ხედავ, არის ადამიანების შექმნილი. Სახელმწიფოსი კი არა, ადამიანების. Რაც უფრო ნაკლები შეზღუდვაა ეკონომიკაში, მით უფრო ოპტიმალურად გამოიყენებს ადამიანი თავის თავს. Რაც უფრო ნაკლები შეზღუდვაა ეკონომიკაში, მით უფრო ადვილად გაცვლის, გაყიდის ადამიანი თავისი შრომის შედეგს. Რაც უფრო მეტია შეზღუდვა ეკონომიკაში, მით უფრო რთულია ამ საყოველთაო ოპტიმუმის მიღწევა. Წეროთ ქართულად, ვილაპარაკოთ ქართულად, ვიცოდეთ მისი გამორჩეულობა, ისტორია, გვიყვარდეს ქართული, ვისწავლოთ ქართულად. Ეკონომიკა ყველა ადამიანის მოქმედების შედეგია, და არა ქარხნებისა თუ ფაბრიკების. Არავითარ შემთხვევაში საშუალო სკოლაში სწავლის მთავარი მიზანი არ შეიძლება იყოს უმაღლეს სასწავლებელში ჩაბარება. Ეგ მთლიანად ამახინჯებს სასწავლო პროცესს. Თუ მთავრობას უნდა ეკონომიკის განვითარება, შეიძლება წარმოვიდგინოთ ორი გზა. Პირველი, ხელი არ შეუშალოს ადამიანს იყოს მაქსიმალურად ეფექტური და მეორე, აიძულოს ადამიანი იყოს უფრო ეფექტური. Როგორ წარმოგიდგენიათ, აკრძალვებით, დაშინებით და მოტყუებით, შეიძლება გავზარდოთ თქვენი ეკონომიკური ეფექტურობა. Სხვისი, ყველასი. Იუდა რომ ყოფილიყავი, ქრისტეს არ გავყიდდი. Შევეცდებოდი სხვანაირად მეშოვა ფული. Დემოკრატიული ხელისუფლების ცვლილების მშვიდობიანი პოლიტიკური გამოცდილების გარეშე არ ჩამოყალიბდება სახელმწიფო. Საზღვრების მქონე ტერიტორია შეიძლება ჩამოყალიბდეს. Სახელმწიფო არა. Ერი, სახელმწიფო, უფრო სხვა არის, ვიდრე შემოღობილი ტერიტორია. Კორუფციასთან ბრძოლა შეუძლებელია ზომიერი იყოს. Ან შენ ამარცხებ მას, ან ის ამარცხებს ქვეყანას. Არ მგონია დღეს არსებობდეს გონიერი ეკონომისტი, რომელიც იტყვის, რომ ინფლაცია ეკონომიკის განვითარებას ხელ შეუწყობს. Ეს ზღაპარია. ვატყობ, რაც კი ნაგავი ადამიანი მინახია ცხოვრებაში, ყველა ახლა დაიწყებს ტყუილების შეთხზვას და ზღაპრების მოყოლას. Თქვენ ამის ნაწილს უკვე ხედავთ, ნაწილს კიდევ ნახავთ, თან უფრო დიდ ნაწილს. Ასე რომ, მოემზადეთ. Წერ იაპონურ კომპიუტერზე, რომელიც ნაწილობრივ მალაიზიაშია გაკეთებული. Მინიმუმ ერთი ჩიპი ტაივანიდან აქვს, ერთი სამხრეთ კორეიდან. Წერ ამერიკაში შექმნილი პროგრამის მეშვეობით. Ქართული ჟურნალისტვის, რომელიც ფინურ ქაღალდზე გერმანული დანადგარით დაიბეჭდება. Ამას ახლა გლობალიზაცია ეწოდება. კაცობრიობამ ისწავლა გლობალურად ვაჭრობა. Სისულელეები წერეთ, მაგრამ ქართული ანბანი გამოიყენეთ. Მოიწონეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. Შენ ხარ მნიშვნელოვანი.